გრძინავს, რა თქმა უნდა, ყოველთვის პირველი მე ამიღვიძებ და სასწაულებრივი თოვლია. ეს ცოტა დინგრინგი ხედი მაქვს, მაგრამ და ანდრომ მითხრა, რომ ხვალ გამაღვიძე 7-ზეო. 7-ზე არც მე არ გამიღვიძე, ახლა მგონი 9 საათია, მაგრამ ჯიმში რო წასულიყავი. გაიღვიძეს მგონი ბაჯებმა. და ეხლა ავილი ხო წავედი სასწავლებლად. და ჩავდივართ ეხლა სასაუზმოდ მეგობრებო, ჩვენი პირველი საუზმეა. რა ლამაზად თოლს. მეგობრებო, ჩვენთან მოთოვლა. კაი, მე იღება ეს და აი არ ვსუპოთ. One burger please, one burger. არ მოდიხარ საჭმელად? ის მაკიაჟი კეთე სანამ დაუზმუნდი შენ ხო? არა. ჭი. წავედი, ნახე ჩემ პოს ქარდი? მე ვქარდი. რომელიც მოიპარე? პირველი ხურდალა. რომელიც ჩვენ იღვინდა და არ გადავიხადე. ჭამეთ და მერე მეცნობ. აღა ან დროს ოღონდ ჭამა გააგონე. რა ლამაზია. 30 არ გადამიტიე. გატყუებთ მეგობრებო, მე ეგეთი ღორით არ ვარ. საუზმი არ იქნება, ხვალ იქნება, ავატრიალ. ამაზე. მე ეს არ ვკითხოთ? არა, იქით არის. და მგონი განათლება გავიდა. და როგორ წამოგვიღიათ ჩვენ ყველას ჩვენი? სამი გვაქვს რო? ხო. ორი გვაქვს. სამი გვაქვს, მეც მაქვს ჩემი, შენიც და მაგუსაც. და იქ ჩვენი მინია. ვეგეტარიანები ვარ მე. დღეს რა დღეა? აი ხო ეტყობა მეგობრებო, იქ რა. დღეს რა დღეა? Tuesday. როგორ აგინდა? თუ მე რა იმავებდი. მეგობრებო, მე უკვე ავიღე ჩემზად ვარ ყველაფერი. ცოტა სოფლის სუნია. ხო, თითქოს საოცრება, მაგრამ ლამაზ ჯამებშია კარგი რაღაცები ჩაწყობილი. რაღაც მე ამას ავიღებ ახლა. შენ რა თქმა უნდა მაგას აიღებ, იმიტომ რომ არა, მე ის ბავშვობიდან შემწვარი პომიდორი, მაგრამ პროსტო მაინტერესებს. ბავშვობიდან უყვარს პომიდორი. ხო. ანუ წვენს აცლის და ლიტერალი მაგას საშინელი გახდა რა. კაი, მე ეხლა უნდა ვჭამო ჯამს აღებ, რომ იქნებ მოვჯვა ხალხო და გაიტანოს ეს ჩემი. დილი დილით მიზიზღება. Oh my god, love you. კვერცხი მოხარშული, იეი! იეი. იუჰუ! Sorry. შემწვარი კვერცხი არის? ეს არის scrambled eggs, მაგრამ ანუ ძალიან კარგად გადაიღეთ, ანუ უყურე, კაი, მე გადაგიღებ რა. ანუ scrambled eggs არის ძალიან სოგი რა. ნიკა, იქ მე ეგეთი არ მევასება. რა კეთდება? იქ კეთდება სმუზი. ნახეთ აქ შეგვიძლია ჩემ თავი. დავილაგოთ ცოტა კვეჩხი. ო მე მინდა ბეიკონი. მე ცოტა კატასტროფები ავიღე, მაგრამ მე კიდე შევცვლი, იმიტომ რომ 9-ში ვაპირებ ჭამას. ჯუს, organic ჯუსია. ჩემნაირი organic ჯუსი არ იქნება. ჩემს აღარ და ცოტა ეს დაეძგერა. მეგობრებო, ნახეთ რა ორდინარული რაღაცა. ესე დაატრიალე. ყველი არის? არა, ყველი არ არის. ეს არის ეს არის პომიდორი. აუ მეც მინდა. მეც მომიჭერი გემოდარები. უფსიკ. როგორი მოქარჩალული ხარ? ეს როგორ დავაპატარავ? იღენი იქ. მე მეორე თეფშიც უნდა ავიღო, რომ ტკბილი დავილაგო ცოტა. მე მესამე თეფშსაც ავიღებ შენ აიღებ. აუ, ასევე მინდა ავღმიჩნიო, რომ შადეი ისმის აქ და ძალიან მსიამოვნებს დილით მაინც მასვენებ. აი ეს ქალი გვიმზადებს სამიებს. რომელი? ქებია. ბრო, ისხმევაო და არაფერი ჩამოსხმევა. უნდა დააჭიროთ მე. დავაჭირო და ნახე. ნიკა გასინჯა. ჩერის მოდია. აა ეს აიღე? რე ჰაფ რო რაღაცა. ეს orange juice. არ მინდა ეგ რა, რა გამიყვანა. ხო, არც მე მინდა რაღაცნაირი ფარია. ცური ფერია. არა, ორანჟი. დილა მშვიდობისა მაინც უთხრა თქვენ დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. შენ არისტოკრატიული. ჩემი არა, ცუდი. ეგ შენები არის. ეს წყალია ნეტა? Fresh water. მე ვიცი რა უნდა ვქნათ. ჩვენი ბათლები ჩამოვიტანოთ და ავავსოთ ეს. ვაფშე შევიწამოთ. ქართველები. ძალიან ცუდად გამოიყურება ჩემი საუზმე და ან რომ საიდან სად მოიტანა კითხე. ფორთოხალი და ან რომ პური. ან რომ ვთქვა დიეტაზე ვარ. სად აიღებენ ქეიქი? ხო, დიეტაზე ქეიქი სად აიღებენ? რო თქვი რომ ხუთიდან ვდგები. Healthy life უნდა დადა. ანდრო, ქეიქი სად აიღე? იქით არის ქალბატონო. მე თე არას იღებ. სოსიჯები დაუმატებიათ. მეც რომ მინდა სოსიჯი. კარგი, მე დავბრუნდები. პენქეიქიც დაუმატებიათ. კარგით, ახალი პაუზით დავბრუნდები კი არა და თეფშით. ლიზი რა აიღე? ანუ ბრავო. ძალიან ყავს, ყველაფერი ძალიან ყავს, სული არ ქცევს. არ ვიცი, მე ნიკა ვთქვა რომ საშინელი სულია. გოგო ძალიან ცუდი სულია. მოდი პური დავატესტეროთ. და იმედია as you should. ბრავო. მაკო. რა? რამდენი ხანი თეა მიგონე? ანუ ძალიან ბევრია. კეთილი, მომისმინე საყვარელო. ტკბილები მაკლია, ტკბილები მაკლია. ეს გონიკები პირველად არიან იმაზე. Breakfast-ზე. მგონიათ რომ ბევრია. ანუ ბევრი კი არა, მთელი ის უნდა ვჭამოთ, იმიტომ რომ ლანჩის და იმის ფული აღარ არის. აუ ეს ხალხი ატოსტერებს ძალიან დიდი ხანია და უკვე აღარ შემიძლია. მოდი ვუთხრათ, მორჩით ტოსტს. კი. ქეთი ორ წამი შენ გადაიღე, მე თეფშს მოვიტან, რომ პენქეიქები. მეგობრებო, მე ავიღე ესენი. ხალხო, რას ასდის ეს სული? აა, ჩანგალი არ მაქვს. ჩანგალი იქნება. დადგით. ნიკოს. ახლა შენ რა უნდა ქნა? აბა მოდი გავაკეთო. ხო დავასხათ pancake syrup. ეს უქიტე მეშინია. ეს maple syrup არის თუ რა pancake syrup? ვიცი, მეც კი მოვასხი ბევრი და. ბევრი მოვასხი? რაც შემოვედით, იქ ბავშვი დგას და ელოდება ამ ტოსტებს. უთხრა რომ ჩანგალი ჩაყოლას. Dumb ways to die. რა საშინელი სულია რა რაღაც ხო, ჩვენ უკვე შემოვჩინეთ. ყველაფრის ერთად ალბათ? დატოსტერდა. ხო ჩავადგოთ ეს. კარგით, ჩემი ზად არის? ფუ, მოკლედ უყვარს რა გაჭმას. ჰა? აუ. გამიჭერა. როგორ მაქვს წარღვევა? მაკო, გამოცდი ჩემს ბლოგში და ჩვენ დავარ ხალხო, იმ კაცთან მივედი და ვეკითხები, რომ ისე რა ქვია, where can I put my ისე რა plate მეთქი და just give it to me my friend. მეგობრებო, მე ეს ყველაფერი არ მეყო და მოპირე რომ თავიდან ვისადილო, იმიტომ რომ რაღაც დინგი-რინგებები ავიღებ ახლა. 15 წუთი დავრჩა და რაც შეეხება მეტი რაღაც უნდა მოვასწროთ. აი 15 წუთში აღება შეგვიძლია თავი. ჭამა რომლიმდეც გვინდა. ნუ სხვა დრო რომლიმდეც გვინდა, მაგრამ კიდე აი არ ვთქვით, აი 11 ნახევარზე ჩავიდეთ ან რამე ერთი და მაკო მედროვე წამოგაგდო. მაკო ეგეთია ზოგადად მეგობრებო. ეს რა არის? კონკრეტი ამისა? არა, ვაგემოვნებ თუ შენ უკვე 15 subscriber-ი ყავს და კოკურატი ორი ეყოვება. ამის სასაზღვრელი გაგინა? ხო, კი. კიდე რა არის კარგია ბეკონი და დავილავე როგორც კრიტიკი. ჭამე რა თუ ჭამ დაგვაცხადე მაინც ჩვენ ჭამა. აი, ამერიკანო და კაპუჩინო. ქეთი, 1.75 შაქარი. მე ნოლი. და 1.75-ია. ცუდად ვარ. ორ ხო არ. კი, თუმცა 16 ჩაყარდი, 1.75 რა არის, ანუ ორი არის. არ არის ორი, 1.75, 1.75. ერთ ნახევარი ხო არის? 1.75. 1.75 ის მინდა, შაქარი მინდა. მეგობრებო. ცოტა არ მოგვეწონა. აუ, მოკლედ ეს დავიძე არიან ძალიან კრიტიკოსები იმენა რა. არა, უბრალოდ იმიტომ ხარ აბა, აბა, შეიხი აჭმევს ყველა დღე. ანუ ხო იმენა, რას ელოდებოდნენ მეც. ანუ ცოტა ანუ არა. ნორმალურია რა, კარგი რაღაცა. ანუ ბევრი რაღაც აყოლდა რა, იმ ხაზში რაც გადავიხადეთ, ნორმალურია. რა ხაზში? ანუ ძალიან ძვირი გადავიხადეთ. ამერიკანო. ხო. იმიტომ რომ მოხარშული კვერთხი ყავი და რომ ეს აი ამერიკანოა, ჩემი ყავის აპარატი უკეთესად აკეთებს. ხო, სახლში თუ გაქვს ყავის აპარატი როგორც მე. ბოდიში მაგიობა. აი ეს არის მეგობრებო, ქეთი გამიკეთა სიკეთე და მერე ეგრევე დაახვია მითხრა. ნუ მანქანაში ვის აწოდებენ კიდე? მეგობრებო, ჩვენ გავაკეთეთ breakfast bowl და Oh my god. შენ სანამ გააკეთებდი მანქანა? მე მოიწითო. ყველაფერი ჩავყარე. აბა რას ვიტყვი? სერიალები ბასიმდა. ძალიან კაია. მე ყველაფერი არ მომეწონა პირადად. მე 10 რას დავწერდი? ლატე ძალიან კაი იყო. ლიტერალი. ბლინი გასინჯეთ და კარტოფილი და მომიყვანათ? კი, ორი. კარტოფილი არ მიჭამია ვაფშე, იმიტომ რომ რატო არ მეჭამა? უკეთესი ბლინი მიჭამია და. ეს არის გობენკა ბაკურიანი წამომავალ. დან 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 დან. ნახეთ მეგობრებო, როგორი დათბობილი არის სამშობლო. მე კიდე კი რა ყავაში ჩავაფერ უფრო. მე გუშინ ხო ხო? ის რო არ გვაქვს ბრო. რა? ლიფტის ის. მარტო? You guys down at the gym? No. To the room. Thank you. Thank you. რა იყო ჯიმში ინდა და ნამიოკები ჩამიერ. მოკლედ გუშინ მე და ანდრო გადავიხადეთ რაღაცა რა და ანდრომ გადაიხადა ჯერ და მერე არ დაფიქსირდა და მერე მე გადავიხადე და სინამდვილეში ორივეს დაფიქსირდა და მერე რიფანდი მოვითხოვეთ რა და ანუ 26 ლარის რაღაცა არის დაახლოებით და ანუ მერე იმან გადაიყვანა ეგ ყველაფერი კრონებში და ესეთი იყო რა ანუ ამის დაბრუნება გინდა შესაცხალო. ტიპმა ეს წარბი ამიწია და თან გაჩაიცინა და ოღონდ ანუ შეიცადა რომ ეს ყველაფერი მაქსიმალურად ცდილობენ არ ყოფილიყო, მაგრამ მე ხო მაინც რო წუთად დავრჩი. ანდრო იძახის რატომ ეჩქარება ჩემი პოლონელი რუმეითია და ანუ ეს არის ყავა მოჯმა ანდროსი. ნახე როგორი ბრატის ის მაქვს მე. აა. Brat coded. აუ, რა მიდულა? ლა ლე ლა ლე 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 ლე. მოკლედ ქეთი თეა და დიზი გაიმზადდნენ, მე ეხლა ჩავდივარ და მივემგზავრებით ცოტაც. თეა რას ვიტყვი აბა? როგორ ბედნიერი ხარ რომ წამოვედით? ძალიან ლამაზი პრემიები? ვლოგები? 30 დოლარად ვყიდულობ შენ ხშირად გვჭირდება. სამი დღის. განახებთ როგორ გამოიყურება? 100 ლარი? ვაიმე, ძალიან 100 ლარად სამი დღის ბილეთი is crazy, როცა ჩვენთან რაღაც. 0.2 ლარი. ანუ ეგ ხო, მაგრამ ბატონმა კახიმ ისედაც გაგვიძვირა აბონემენტები და რაღაცები რომ შემოიტანა, მაგრამ ეგეც კი იაფი გამოდის ამაზე, ხო? ერთი თვე შეგიძლია მგონი 30 ლარად რო. ანუ აა check in check in. მგონი არ ვწიყვება მარტო. აი, მგონი ეს პროსტო მარკა რა, ვიცი. არა, თუ გატანებულია აზრი არ. აქედან არ გატანებულია. ჩვენ ბილეთები გვაქვს ბიჭო, მარად მისადები არის ეგ. აა ხო, ამაზე მითხრა პროსტო მთავარია აჩვენოთ. ხო? კი. ოთხიანია. მე არ მინდა რომ ბარტი კეთი ვიღაცა ისეთი სახით შემოხედა, იმენა მიგაკლა აი გვერდზე რო გიდის. მოვედით ბავშვები. კაი და შტომი. რა რა ქვია? მე ცადე ხარ, რომ ლაპარაკი არ წამოვიდა. რა ქვია? ტელეფონები საილენტ მოდზე და ყველაფერი ეს. ნ. 7 წუთის წინ. აი ჩვენ სწორედ მეორე მხარეს მივდივართ. მეგობრებო, მე მინდა გახსენოთ, რომ არასწორად ვსხდით. გამოიწია და ამაჩნდეს ეგ კაციც. ვარშავა ერთ დროს, ანუ მეორე მსოფლიო ომის დროს გადაწვეს და სულ ყელში ბურთი მიჩნდება, როდესაც მაგაზე ვსაუბრობ ხოლმე. არ არის სასაცილო ეს, ჩემთვის ძალიან რთულია. საქართველოს დროშა იყო. So what? საქართველოს დროშა ვის ჩემ ფეხ. დამაქენსელეთ, დამაქენსელეთ, დამაქენსელეთ. 20.25 ლიტერალი. ახლა გავიგიათ, რომ ბილეთები რომელიც ვიყიდეთ, შემდეგში ავტობუსის ფასი არა აქვს და მარტო მგონი მეტროსი აქვთ. ხო იმოგება ხო? ვარშავა ძალიან იმოგება. რა რა? ვარშა მანახე რა ეს. არ არის ვარშავაზე უკეთესი, ვერანაირად. რატო? ხმის სამაღებო რო არ შეიძლება მეტროში. საბჭოთა კავშირის ისინი რო არ დარჩენილი, ეგ არის კარგი? საბჭოთა კავშირში ეგრე არ იყო. იმიტომ რომ არც დაგითმარებია ქალაქი და ძალიან სალამაზია. ან რო მატარებლზე არის. ანუ სხვათა შორის, აი სისუფთავე პოლონეთში უფრო იყო ვიდრე აქ. ეხა ან დროს გულის მოგებას ცდილობს ნიკა, რომ შემდეგ წელსაც დაასვენოს. Try hard. ნიკას ადგილი და რა თქმა უნდა აქ ვინც არის ყველასი, ჩემს პოლონეთში სულ არის. აუ რა საყვარელია, ჩემი ადგილი ნამდვილად არ ყოფილა. ნამდვილად არ ყოფილა ზუსტ ადგილი. ჯერ პრო? აი 7-Eleven. ჯერ პრო? 47. 7-ი ციკოლიას. რომელი საათია 7-ი? ციკოლია 7-ი. რომელი საათი? 7-ი? არ სადაც ძალიან გემრიელი. ეს ეგ რაღაც კიკირიკობები იქაც ხო იყიდებოდა პოლონეთში. კინკინიკობები? ბრავო, ბრავო. რა, ანუ ჩვენ უფრო იაფად ვიყიდეთ. კოკა-კოლა ღირს. ანუ კი ღირს 30 კრონი, რაც არის დაახლოებით 12 ლარი. კევი ღირს 39, ესე იგი, კრონი. აუ ის მონსტერი ხო არ დავლია, თან sugar free არის. ეგ გაწ დანიელი ბაია პატარაია. კეთი, კეთი, ესენი აიღე, აქაც უფასო არის. კარგი გადაწყვეტილება იყო. რა? ესენი აიღე, აქაც უფასო არის. აუ რაღაც საჩუქარი ბარემ. ავიღოთ აბა. ე, აბა აბა გადავიღოთ. წერა 1 20 20 20 აა ანუ ორი ორი ნიშნავს ორი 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 ხო, სხვა ხუჭოვანა. ან ჩემი აზრითა. რატომ ვინ გადაწყვიტა მაღაზიაში შემოსვლა? ანდრომ, რა თქმა უნდა. უნდა რომ დაიკლოს და აუ რეიტუზი ჩამძრო. ნუ იღებ, ნუ იღებ. აუ სლარპი. Slurpee actually. მე ნუ დავლევ. მონსტერი ერთი სტეკა ღირს, ორი სტეკა ღირს 35. აა, მაშინ კაია. მაგრამ მე Red Bull-ი მშენია ორი. აუ მოდი რა ლიზე მონსტერი. მონსტერი სახლში მინდა თუ გინდა გახსნილი აღარ. ხო, მაგრამ ის მინდა მე sugar free მინდა. Zero sugar, აი იმას დავლე. წამ გავიარდით იმ სხვაგან უფრო მაღალი ფასი ხო. ხო, მაგრამ ორი სტკ ქეთი. 6 ტკ მე ძალიან მომიწონს. აი, მონსტერი მაშინ მინდა. მზაზე ვიყიდოთ. კაი. აუ, მართლა ვიყიდოთ უფრო. შხარა გამოჩნდა. ქესი ღირს მერე. 60. აუ, მე სტუდენტი რო ვარ, არ მაქვს რა ხელსაკლება. აუ, არ ვიცი, მაგრამ მე სტუდენტებზე აკითხე. ქერათმიანი ვიკინგები დადიან. მე? მამაჩემმა მითხრა უქუდოდ არ წახვიდე თორე ყოველას ქუდი ექნებაო და იფიქრებენ რომ დებილი სომხეთელი ხარო. რაღაც ძალიან Asian food და ისე. Asian რა Asian food ევროპაში ვართ, გაზმანია მე მეზისხება ისე ასე. ის თავისი ყოფილი. ან გამაკვირვა არქიტექტურა იმან დავისვენენ ნიკა პუსკუნები ან დავისვენენ. პუსკუნა სახელი სკანდინავი. იმასთან მივიდეთ აუცილებლად. რო უყევს. აუ იმენა. ხაბერზე მიგაგვისინა რა წალტაკეთებ. არა. აბა რა ჯო sharp jawline-ზე გადაგიღო თუ რა არა, აი ესე. თავხელ რიგი არის ბრო. რიგში ვდგები? ჯიჟები ხართ 50 კაცი დგას რიგში. წამო აქ შევიდეთ შავ. ბრო, მერე მოვიდეთ, აუ სხვაგანაც იქნება რამე. არ მოქ თან რაღაც არქეინის რაღაცა. წამო, წამო. აბა სადაა არქეინი? აა, გადაგიღო? Easy girlfriend. We're welcome to take a look around, thank you. აქ გვაქვს აა რაღაც gaming hub-ია რა. უკვე გითხრათ, მაგრამ ჩვენ ან შევდივართ ველო ლეგო მაღაზიაში და ანუ ლიტერალი იმდენი ადამიანი გამოვიდა, იმდენი და არ გვიშვებენ ესენი, ანუ ძალიან ერთ ამბავში არიან, შესვლა უნდათ. ჩვენს აქვს თუ არა მათ შიდ და მათ ნამდვილად აქვთ შიდ. ანუ მაინტერესებს მართლა, იმიტომ რომ ხუთი კაცი გამოვიდა და კიდე არ შევიყვანვარ. აქ იყიდება რაღაც ისინი უკაცრავად, ქალბატონო. აუ. წარმოუდგინო, რომ გავუჯერდა რომ ნიკოლსონი შეთქვეს. რა წარმოუდგენელია. იცი რა რა ლამაზი ხარ. მოგონებო, რა ლამაზები ვარ. რაღაც ძალიან კაი კამერა აქვს. წეღან გამოვა დღე. წინ წავიწიეთ, პირველები ვართ. მე ავიდეთ, იმიტომ ბრავო. ჩვენ ფესი გვაქვს, რომ კი, ანუ და იმ ბეგერებს არაფერი არ აქვს. დავთვალიეროთ. ესე გვითხრეს, ის ხატაკები არ შემოვიდნენ, თქვენ ლამაზო გოგონებო გთხოვთ შემოდით. და ჩვენ ესე ვიყავით, ოკეი. ოკეი, რაგნარ. ანუ გიხარ რა ამბავია? Love. ეს ვინც გიყვარს იმას უნდა აჩუქო. მე გაჩუქებდი შენ. მე შენ. ძალიან საშიშია ჰელოუინისთვის. ხომ არ შეგეშინო? ეს პატარა იოდა. რას გავს? აი თუ ის ძალიან მომეწონა 1 მაისს რაღაც რაც არის, მაგას ეს ნიკოლას მაგას გამოვაკეთე. 500 კრონი is crazy. ეს არის ყვავილები. ანუ 500 კრონი is crazy, ხო? აჰა, cherry blossom. გიყვარს cherry blossomები? აუ ძალიან. მე მიყვარს cherry blossom biome in Minecraft. ეს არის ქიჩენები. რომ აი ეს გიყიდო მთლიანი. აა აი შენთვის არც ერთი თეთრი არ მენანება მე. მე კიდე შენთვის. ეს არის ქიჩენები, მე ძალიან მიყვარს. მე მაქვს ბეტმენი, ამიტომაც ეს ბანძოვები არ მინდა. აუ ჩემ კლასს ეს ხო არ წავუღო? ჰა? ჩემ კლასს ეს ხო რატო უყვარს ისინი? ლეგოებზე გიждდება და ლეგოს რაღაც მინდა რა, მაგიტო. პოლონეთში ეს 25 ზლოტი ღირდა ზუსტად. ლეგოს მაღაზია დაგათვალიერებინეთ პოლონეთშიც და ეხლა აქაც ვესტუმრეთ. კიდევ ერთი ვიკინგი გამაჩნდა. აუ, რა cute აბა. Boyfriend, I'm nervous. აუ, გადამიღეთ ძალიან ზუსტი კრებუტი გამოვა. Who is this mysterious man? დივა, დივა. Animal Crossing-ი არის. Minecraft-ი, რა თქმა უნდა. Minecraft-ი ძალიან გიჟია. ხო, ძალიან გიჟია. ძალიან მაგარია. თქვი რომ ძალიან გიჟია. თქვი რომ ძალიან გიჟია. ძალიან გიჟია. ყოჩა. აუ მოკო, ხო არ ვიყიდა. ფილიჯერები, ფილიჯერები. არ ფილიჯერები არ მიყვარს, და ღოჭუნიები. აუ, ღოჭუნიები. ნე, ეს დავაწყოთ, ეს. ზე გაყავი. Quick math, quick math. მიდი როგორ? 25, კაი, 24. ვაიმე ჩემი მარქსისტი, ვაიმე ჩემი მარქსისტი. ჯერ ანუ არ არის ძველი, 70 ლარია. ყველამ სიმაღლე რატო კომპლექსდები? კიდე კაი ესე. კომპლექსდება სიმაღლე. კიდე კაი ამ ხელებით ჩავედი. შენ ძალიან კაი სიმაღლე გაქვს. მადლობა მაკო. ესე რომ მეხმარები რომ არ დავკომპლექსდე. Wicked, wicked, wicked. When walls are fly. ეს კი არა ეს I'll dance dance. არა. With my hands, hands. ხალხო რომელი ჯობია? Wednesday თუ? Wednesday, of course, Wednesday. 10 პლუსია, ეს 8 პლუსია. ის ან Wednesday-ს ნახე რომ მთელ აქ ასოლა. მამა. აუ, ვიქედი მინდა. ჯენე ორტეგიაშვილი. აუ, ამას ვერ მიყიდის? მე? როცა ფული მექნება. მე ხო იცი ყველაფერს გიყიდი, როცა ფული მექნება. მაკო ეძებს ბიჭს. არა ემოს. ხო და ნაპოვნი ყავს. ოღონდ როგორც მეგობარი, ყველა გარი პოტერ, გარი პოტერ. კი, ცოტა დრო დარჩა მანქანები რო ისე რომ დროზე. Everything. So this is Europe. ნახეთ მე რა ვიყიდე. ეს არ ჩემ შენადითაც განახე. Everything and every. მეგობრებო, მოკლედ მე შევიძინე Minecraft-ის Lego, მაკომაც შეიძინა აი კიდე მოკეგინდა? ზოგადად როგორც არა, მე ჯერ არ მშია. მე ანუ არა. შენ არ შია, იმიტომ რომ ჭამე და ვისაც არ გვიჭამი არ უნდა Ukraine. მაკო, აქ. აქ შევიდა ჩემ. ჩვენ იქ შედით, კაცო. სად შევდივართ ჩვენ? წამო. წამო Starbucks-ში ან დრო არ გინდა? აი ლიზი ელფი. აი იმას ვერ ვხედავ. აა, ორდინერი წამოდი. ორდინერის ორდინერის პროდუქციას თუ იპოვეთ? Ordinary production. Ordinary, yeah. Yeah. დამიჭირე. So, ანუ ამის ყიდვა მინდა რა, ordinary-ს, მაგრამ ჯერ უნდა დავარისერჩო კარგად რა შევა, იმიტომ რომ ზუსტად არ ვიცი რა TikTok-ზე შემხვდა ვიდეო და მაგით ვყიდულობ. ძალიან იაფი ordinary. იმიტომ რომ ვირას ბიჭი. 69 დკ ღირს. ჩემი რატო ღირს ასე? აა, ეს ამას აქვს კარამელის და იმის. ეხლა ნიკა ისვამს. აჰ, რა ეფექტი მიცა? იცი რას გაინგრა? რა ღირს? 138 დკk. რა ღირს? რამდენი არის? აა 50 ლარი. პაუნ გოცი ეის. დავაი. მაგ ქუდა არა აქვს? აუ, ჰუდა არა აქვთ. ჰუდა იქაც არა აქვთ სეფორაში მგონი. სეფორაში აქვს ჰუდა. მწვანე სუმი რატო აქვს? ახლა ჩვენ გავიყავით. ჩვენ გავიყავით და ბიჭები შევიდნენ Starbucks-ში ყავის სასალევად. მე გოგონები მივდივართ Joe and the Juice. ნამდვილად, იმიტომ რომ ყველა ამას იძახებს მაკოსთან Wolt-ის იმაში, დანი შვედეთში ხო. და ანუ ეს სუვენირების მაღაზიაში რა გვინდა ვერ ვხვდები. დავანახე სუვენირები. 6 ევრო რას ნიშნავს? That's cray cray. ორი წუთი 42 კრონი 6 ევროა? კი. ხალხნო, ვერ წავიდე. ჰა? 6 ევრო? რა ხო, ანუ არასწორად ვიტყვით ამდენი ხანი? ვერ წავიდე გადა ხალხნო. ერთი წამი. მაკო, დაგვერხა ანუ. ევროა და არა. მაგაზე არ იფიქროთ ევრო, დოლარი რა მნიშვნელობა აქვს? როცა vacation-ზე ხარ, ყველაფერი ერთია. ცოტა რა, ყანწი! ამბა. ქართული მოტივებიც მეგობრებო. მე რა მგონი. ყანწები. უთხრათ რომ ჩვენ ქართველები ვართ ყანწის ქვეყნიდან. ხო, იციან ვაფშე რა. ვაფშე, ანუ ეხლა ვკითხოთ ეს ყანწი საიდან არის? ქართული ყანწი. შანსი არა. აი? იმედია იცით რომ ყანწს ვიკინგებიც იყენებდნენ მეგობრებო. ანუ ქართული ყანწი, ხო მგონი, ხო რა შუაშია ვიკინგი, რატო ჩააკვეხა ყველგან? არა წერი არ ვია ვიკინგსა. ანუ ისევ ჩააჯვა მუღამში. ფეიქია. ნახეთ რა საყვარელია. ლიზი მეს, აუ თუ უკვე არ ნახე. არა. აუ, არ მინახევია. მეგობრებო, მე შევისყიდე. ელფის წითელი პრაიმერი და სოლ დე ჟანეიროს 79, კი, 59. რო გამოვედით, იმიტომ რომ აღარავის გვეცინება ამაზე. ძალიან ძვირი იყო. ეს ნახეთ. შენ. ანუ შენც, მაგრამ მე ძალიან მომწონს ეს ის და მე არ მანახა. ეგ რომელია ქუქი? არა, ეს ჩემი. მამას მინე აბა. ეს მაკოს. ძალიან ტყუილია. ძალიან სილამაზეა. მგონია დღეს ძალიან ბევრი დავხარჯეთ. და გავაგრძელებ ყიდვას მეგობრებო. ლიზი მთქვა რომ სესხს აიღებს ბანკიდან. ნამდვილად. მაგრამ ხა უბრალოდ ყველაზე ძვირიან ქალაქში ჩამოვედით მთელს ევროპაში. ცუდად ვარ. ძალიან პოპულარულია Irish ფაბები კოპენჰაგენში, ნეტა რატომ? იდი არ იტარდო. ჩვენ მივუახლოვდით Joe and the Juice და დეგუსტაციაც გვექნება. მოკო, მოსთვლი რას ყიდულობენ ხოლმე თექვსმეტები? ესე არ მახსოვს რო დავინახე. სანდი შევიდა რაღაცეები, ხო? ჩვენ შევედით და ძალიან მყარს წეღან ვერ გადავიღე. ლიზი დაადო სტორი. ღმერთო, ძალიან ცუდი სუნია. ლატეა. თეა, დაგვიჭირა. მეგობრებო, ჩვენ ავიღეთ. ჩვენ ახლა გავსინჯავთ Iced Vanilla Matcha Oat Latte-ს. მიდი. 1 2 3. თან ორივე იგივე რო აიღო. ნა, ცუდი არა. არა, ნუ, იცით რა, დაილევა რა, რომ გაითვალისწინებ რამდენი აი, მაშინ რატო აიღე? ეს ჯო. თუ გაითვალისწინებთ რამდენი გვაქვს გადახდილი, მართლაც დაილევა. ნემრიელია. ხა ძალიან. ცუდი არა. ანუ მგონი რაც მეც ანუ მაჩა ამაზე კარგი ფიზიკურად ვერ იქნება. კი, ერთ საათში მზე ჩადის და ბლონდ გლამორ ბლონდ ვიღაც მოახლა ხო? ბრუნეტი. ანუ მე ძალიან ოფენდედ ვარ, რომ ვერ ინგლისურად გველაპარაკებენ ეგრევე. იქნებ მართლა აქაური ვარ. იმიტომ რომ ხო, მაგრამ იქნებ ჩამოვიდი და დიდი ხანია. Your phone ringing. Your phone ringing. This is Europe. Europe. Everything, რატო არ ჩვენ რატო არ გვიწევენ? Your side. დახმარა რა. ანუ ყოველ ტივოლი რატოა მართლა? იმიტომ რომ ძალიან დიდია. აუ ეს რა ლამაზია. Yes. ცალია. And აუ იქ ქუჩაზე უეჭველი გავიაროთ რა. ძალიან ლამაზი ქუჩაა. ნუ განსაკუთრებული არაფერი. ცოტი ხარ. ეხა ის დროშა ვერ დაკიდეს, დროშა ვერ დაკიდეს. ნაჭერი არ ეღოთ. თეა ტურისტი არის. მე იმ გზაზე არ გავიდი. რო იცი. ჩემ ბეჭდს შევეცი ჩემს, ჩამოვედი ევროპაში და აღმოჩნდით გეი პრაიდზე. იაპონიის ან South Korea ქუჩის ლაი. Bro, რა ესე აი რომ ჩავალ სადმე, აი კორეაში. This is Europe, man. This is Europe. ყველა რო დამელაპარაკება თავის ენაზე. გავიცნები ამავე. ზუსტად, ზუსტად. აი ჩინეთში ჩახვალ შენთან ფოტოს არ გადაიღებენ. ერთი ჩინოვნიკის ერთი დღის პრემია. ჩინოვნიკის პრემია. ეს ღირს 9 ლარი ნიკო. ესენი მყიდა. ძალიან საკვალელობაა. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. აი ჩემნაირი ცური აქვს. ჩემნაირი არა, უბრალოდ ქეთის ახალგაზრდობა. აი კიდე ქეთის ახალგაზრდობა. არ გაქვს ეს გაგიჟდება. ნიკო ამ ეს ქალი რო ჩაიცნო. კარგად. რა სერჩი ჩემ თმას? ძალიან ჩიკოლა ჩასწვის თმა. ოსრეები. თეა ხო? მოისვაირე. გიყვარდა გენათლები. თეა ძალიან იმ რაღაც ძალიან კორეა. მე იქ შენი ახალგაზრდობა. ძალიან ცუდად ვარ. ვარ. რა, ვერ გავიგე. მოდი არ. აი მე. კი ძალიან მიყვარს მეგობრობა, ეს არ ყოფილა რამე ისეთი ბინძური ხუმრობა. ჩაიხუტე და ატოჩე, ატოჩე. თამაშებებს გავკითხავ. გლამურ. აუ, ეგ მეც მინდა, პროსტა ეგეთი არა. ვიყოთ. სხვები არაა? სადაა აბა მონა? აი. შენ შენ ეს. ხო, სამი კომენტარით რომელია? აუ ეს. მართალია. Want to talk to me? Talk to? ტაკ ტაკ. ეს იყიდა გლამურ. ბლონდე, გლამურ. რა? შავი რა ბორინგობაა. რა შავია ეს? აა. ძალიან გიჟია. ნახე მინი Nivea soft cream. ეს ვიცი რომ ძალიან პოპულარულია სახისთვისაც. სახისთვის? Yeah. ის რო არის ხო Charlotte Tilbury's cream. ამის არის. ისე aftershave ხო არ ავიღო Nivea-ს. იცი ხო არ ვიყიდა ბაბოჩკი да мной это моя сердце моя люби. ნუ კი გადაირევა ამ სივრცეში. ე რა კაი მონ ჩემს დადე რამე თუ რომ ჭკვიდან გადავა. ეგ რა გაიგო? ე, აუ, კაი ქუდი არის. ხო, ნახე. რა ღირს? ესე? აბა ნახე. კეთი. ასეც. აუ ეხლა ეს აი ადრე რა ქონდათ გვირი ჭეპის იმაზე სიმეტრიაზე იქნებოდა ზუსტად. ბრო, საიდან წამოვიდა ახლა ეს ხოლმე? ნახე ეს რა კაია. ხო, აი ეგეც ზუსტად იმ სიმეტრიაზე იქნება. ნახე ეს რა კაია. ხო, აი ეგეც ზუსტად იმ სიმეტრიაზე. აუ, ეგ მართლა ძალიან კაია. ნახე ეს ბიჭო. ნახე. ეხლა რა მახურავს გამომიწყე. აა, ხო, ეს ბანძია, ეს ველოსიპედი ამ ხელზე. ვიყიდა. თუ იყიდი მეც ვიყიდი მგონი. ცოტა პატარა გაქვს. აა, ანუ მწვანე შენ? კაი. ანუ რა იცი ხარ თავგასიებულიო? დიახ, შენ დამიჭრე. ნიკა, იქნებ აქ ჯვრებია და მერე ცხრები მგლანი იყო ნახავთ? რატომ აქ პატარა ქია? თუ ძალიან პატარაა. მანახე. ეს დიდია, ეს გადა, აბა ეს გაიქე. ხო, ეს დიდია, ეს პატარაა. მე ძალიან დიდი ანუ თავი შენთვის, ეს შენთვის. ბრო, ეს უფრო პატარაა. ნიკა, რა ხარ? მე აღარ ჩავდი. ჯერ შენ დაიფარე ერთ წამი. მეგობრებო, ახლა ესენი არჩევენ კეპკებს. მაკოს უხდება 10-დან 10. მაკო ამახია ჩემი კეპკა. მეორეც არის და იყიდა. ხო, მე ჩემები ვიყოთ. მეორე ეგეთი არაა. არის, ნიკა. აა, ორი. ანუ ნიკა მარტო უნდა რომ დიფერენტი იყოს და არ გამოსცდის. ვიყიდო, თუ მეჩინგები ვიქნებით ვიყიდო. აი იმ კურტკას მოუხდება იქ რო იყიდე. ზარაში და მაგის გაყიდვა რო უნდა და ქეთის და მაკოს არ ეუბნება, იმიტომ რომ უთხრეს რომ არ იყიდა. უნდა გაყიდვა, მაგრამ მე მომწერა რომ ქეთის და მაკოს გამო არ ვდებ ტინკირინკებზე. ბოდიში ნიკა, ბოდიში მაგრამ ბინგ-ბონგებს უნდა გაეგოთ. ბინგ-ბონგ, შენ ვიცი რომ პოლონეთში თქვენ ერთად ვიყიდით. არ უნდა დაგეკომენტაროთ. და ისა რა ქვია. აა ანდრო შენ რო ის კომენტარი იმიტომ არ ვდებ, რომ ქეთი და მაკოს თავი არ მაქვსო, ზუსტად ესე თქვა მეგობრებო. თიაკო. emo girl. ჯინ ჯონ ჯინ ჯონ ჯინ. პატივი მომიწყდა. აუ, კაი, აღარ ხას აღარ ამოვიღებ, ტვინი გეტყობენ. კაი. ეგ რა ხდება? ამიდგა მეგობრებო. ანუ მეგობრებო, ძალიან ლამაზი ის არის. ქუჩა. ლიტერალურად და ჩვენ მარტო გამოვიარეთ ეს და მაღაზია არც დავდივართ. Is a Female version of a hustler. ანუ შვილო მი. Denmark, Denmark. So baby face არის, აი რო უნდა არ ვიცი ეს როგორ დავაკავშირო. არ ვიცი. ჩვენც გადაგვიღე ჯერ. მე ნიკა დაფარა იმ. ნიკა ერთ წამს შეგიძლია რომ გააჩერო დროშა. აი ამის. ეხლა მეგობრებო, არის ესეთი ისა, რომ without flash. ის მუზეუმი. ნიკა, გააჩერე ეგ დროშა. ქეთიც ზუღებს, მოკლედ პაპარაცები დაესივნენ. მეგობრებო, ილუზიის მუზეუმი. The middle of the night. Restaurant. Oh, we got to celebrate our different. Ching, ching, ching. ძალიან ცუდად ვარ. ნიკა, მოდი შენ, ნიკა არის ბუგადუ, გადუ. ბუგა ბუგადუ, ბუგა ბუგა. 400 ლარი? კაი 400. კაი, 100 ლარი. ჩემი ზომა არ არის არაფერს. უაიმე, ესეთი სევდიანი ისტორია აქვს. გეთხოვთ? დაუწეროთ, რომ წავიდეს ჯიმში, თუ რაღაც კომენტარი იქნება ამ ვიდეოს, წავალ ჯიმში. ისედაც მიგვყავს ხვალ, ან დღეს საღამოს. ხალხო, ორი დღეა აქ ვართ და 130 დოლარი დავხარჯე. 400? ლარი? დავკარე. Your phone ringing. დამავიწყე ტელეფონი. ხო, ეს ხო არ ვიყიდოთ და იქ ვითამაშოთ. მე ძალიან მინდა. ხო დამთავრდა ახალი ბიჭო. 2 იანვარი. აგი რაია სიმონ? ეს პოლონეთშიც რო იყო. ისე სულ მინდოდა ფარი კვალაზე სიარული. ნახე სალამურას თავგადასავალი გადავიღოთ თავიდან. გაბექსონა ხო? 60-იან. რამხელა სვეტებია. აი ეს ძალიან კაი ეს კამერა. ეს სიმაზე. ედი შერან. კადუშ. ფარდუშ. ვიჩერე წიგნი. გოგონა ისევ გამეგნიერდა. გოგო გაგიჟდა. ალბათ არ იქნება ვინილიები. ვინილები. ან დისკები. აქ ეს აქ და რამე შემიყვანეთ ეგ მაღაზიაში. მეც მინდა რა მოძებნო. ან კომიქსები, ანუ კომიქსები როგორ მიყვარს? ზოგადად კითხვა ჩემს ფიქრია. უი, მამა ჩემმა მითხრა ისა რა ქვია, ყველაზე ცნობილი დანიელი ვინაა? და ა თქვენ წაიკითხეთ აბა? ყველაზე ცნობილი. საიდან იყო გამლეტი? აა, ჰამლეტი დანიელი. ჰამლეტი იყო დანიის პრინციო, ესე ვიცი, თუ მეფეო თუ რაღაც. აა, უი, ეგ ჰამლეტი ეს As in Shakespeare, bro. ანუ შექსპირ დაწერა. ძალიან ცუდად. Avengers. Yeah, you shouldn't. წიგნი, აზრით მე 1000 ლარს არ. გავიდეთ ამ თან ერთ ადგილზე. თე აღარ გამოვა. მე იმენა იმენა იმენა. ნა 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 ტიბა იბა მე შენ აპასტრა. ტიბა იმღერა მთლიანად. ამ წამს დამავიწყდა რომ ქართულად არ ვთქვი და აი ძალიან რა თქვი? დემ დემ იმიჯზე და იმენა გამოვიდა. კეთი დაევასკა. Special, but I'm a creep. I'm a weirdo. ჩვენ როცა კუთხე. ხო, აუ უნდა წავიდე ჩანს იმენა იმ ბიჭმა. Fuck. The fuck. The fuck? წავიდით, წავიდით. ეს უკვე ვთქვი ამ წამს. ეხა ამ წამს რა თქვი ეგ? ანუ ჩვენ გაიგე ვთქვით. ხო ჩვენ რომ ამბობთ? რას ამბობ? რა გამაყვანი? ანუ ზუსტად ამ წამს ვთქვით ჩვენ. რა, რა, რა. რა მეგონი მეგობრებიო. გადავდით ამ წამს. ვიღაც კაცი გამოვიდა. ძახიან და სპორტულები შევარდი და მიდი ესე იორი იორი. აუ ნიკა არის მეგობრებო პროპაგანდისტი რომ მე მავარჯიშო. სულ ეუბნები ნიკა, მე არ მჭირდება, ჩემს ხულს არ ჭირდება ვარჯიში. გადამიღა? რასა მიყურებ? დედას შევეთ. იქ წერია Foot Lock და მე წავკითხე Foot Liquor. Just like you bro. მალე მიგვიღებს ევროპა როგორც მისი ნამდვილი შვილი, სადაც ვეკუთვნით ჩვენ, ამიტომაც ბინგო გეგმავთ მთლად დააკომენტარეთ, რომ შინ ევროპისკენ. მაკო ტირილს აპირებს, იმიტომ რომ ძალიან კაი მოლარეები კაი მოლარეები არიან და ეგეთ რაღაცებზე გული მიჩუყდება, იმიტომ რომ ხო ვიცი რა საშინელება არის ვორქერობა რა. სვეტში. აი აქ დავდივარ, აქ დავდივარ და აი ხვდები რომ მაინც ევროპას ვეკუთვნი რა, სისხლი ევროპული მაქვს. ხო, Happy New Year, Happy New Year. ვესტუმრეთ ყველაზე ცნობილ ადგილს გობენგაგენ. აუ, ფოტოები მინდა აქ. ახლოა მადლობა იქნება. აუ, მაკაოს. აი ეს არის ევროპა და ევროპის სილამაზე და კოტები ნახე. ნია იჩი ნი სან ნია არიგატო. ნია იჩი ნი სა დამამორცხვა, ნახე შკოდები, აქაც ჩამოგვაკითხეს. შკოდებმა ჩამოგვაკითხეს. ჩვენ აქციებში არ ვიყავ. აა, excuse me. ამჟამად ვიღაცას მიეტაკა. ბიჭო, მგონი ეს love at first sight იყო. აუ, რო დაყროდათ რამე უკეთესი. ლარი? 15 ლარი ჩავიდანე რა. ისეთი მდგომარეობა მაქვს. ანუ რას იტყვი მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით? რომ მიმდინარე მოვლენებთან? და თქვენ რას იტყვით? და ხელს რანაირად აქვს, რას აკეთებ? მე გარყვნილ უნდა მაძაღლო. ჩემი მენეჯერი ჩაიფორთე. ნახე, ყოველთვის თავებზე ეხება. Tired. კაი რომ შენ ეს აუ, ქეთი. Such an old fashioned მოიცა. რაღაც მე. აი, კურტკას რატო? ბიგ ბანგებო გპირდებით, რომ ყველა მაღალ ქვეყანაში სადაც ჩავალთ, უბანავ ცდებს ვესტუმრებით თქვენი. გაგავასწრო იმენა. აა, თქვენი ხატრით. მე ქალბატონს და მე ვინ ვარ ერთი. არის რა იყო ამბობ? ბიგ ბანგებო ძალიან ცუდი ამბავი მაქვს თქვენთვის. მე გითხარით რომ დავხარჯავდი 400 დოლარს და მეორე დღე არის და უკვე დავხარჯე 375 დოლარი. რაღაც უბანაო თუშეთში ვიყედით, ნიგერი მიკავები და კიდევ ჩემდე საჩუქრები და 1000 ლარი დავხარჯე უკვე. გზაზე რომ მაგათაც მიგადეს. ესე იგი ჩვენ დავტოვეთ ურბანა უთვით ერთი. ქეთიმაც ფული დახარჯა. რამდენი დახარჯე ურბანში? 300. მაკომაც რაღაც ანუ ხალხო 300 როგორ გამოვიდა მე ვერ გავიგე, მგონი რაღაცა ზოგადად არასწორად ვიწვით ამ იმეებსო და. კი, იქეთ, იმიტომ რომ ამ გამოცდით მე 300 დოლარი კიდევ უნდა დამრჩენოდა. ანუ ერთი 10 ლარი. ყველა გადახდაზე არასწორად მithვლით. ანუ აქ მათხოვრები არ არიან და ძირს რო დიან ესეთი ვარ ხოლმე მათხოვარი, მაგრამ არასდროს არ არის მათხოვარი. გეუბნებით, ანუ ისეთ მათხოვრები დაიმატებიან ხვალზე. ხვალზე კოპენჰაგენის ქუჩებში ექვსი მათხოვარი. ანუ ჩვენი გამოცდებით რო ის რა არის მე აუ ურბანაუთით არის პარკი სადაა? ქეთი. რა? თეას. და იმის როგორ იყო ღმერთო უმეორის. აა გადავრჩი. 10 experience იყო ეს ქეთისთვის. კაი, ცხოვრების ხარისხი დავიბრუნე ოცმა. აი მე დასვეთში. ბურგერ. გამბურგერ. Hamburger please, hamburger. ნახეთ რა მაგარი ჩიზა აქ და ანუ რო ძალიან ჩიზი არის. ნახეთ რა თქმა უნდა. ეუ. პირველად ვართ მეტროში. ხო და თავდასაცავი ისინი და ანუ ხალხო ძალიან მაგარი კარებებია. ანუ ჯერ გარეთა კარი იღება და მერე კიდე ერთი კარი იღება. It's so cool, it's so awesome. აი აქ. Northerly stop is 14. Platform 2 for the M3 line via ნახო კარგად ფარო. ვაიმე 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 როგორ მოიწინა. მეტრო მოვინახულეთ. მეგობრებო, ეხლა ჩვენ ვართ მეტროში, ანუ მე რომ მართლა ანუ ნიკამ როგორც თქვა რა, healthy lifestyle არის აქ, იმიტომ რომ ანუ literally სკამები არ არის, ფეხზე უნდა იდგა. არასწორია? არასწორია. ხო, შენ მაკო კიდევ კარგი გვაყიდინე ბილეთები, იმიტომ რომ წეღან შეგვიმოწმეს. გადასტური. და ამას ვერ დავკეტავთ, ან რომ მერე ვეღარ გავაღებთ იქიდან. მოიცა. აი ესე იყო. ეს. აგერ ეგერ არის. კეტა ორივე კარი. ანუ ხალხო ის გავუღიათ. აი მოვწიოთ მაინც. იმო დაურეკოთ და ჩამოვიდნენ გაგვიღონ. ქეთი აღარ ხალხო, იმდენი ხანია მიდის ეს მოტარებელი, ანუ არ გაჩერებულა ერთი ნახევარი საათი რა. ხალხო. ანუ ჩავიფსავ ხო მართლა. მოკლედ მეგობრებო, ჩვენ დავიკარგეთ და რაღაც სხვა გადმივედით. და მეტროთი ქუჩებში საათი ნახევარი და მაგას გადიშვრებ და მე და თეს ხო, ტელეფონები არ გვაქვს და მგონი შვედეთში მივდივართ..